მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. გამოიწერე ტარო სარხი, რომ იყოთ სრულუფლებიანი წევრები და არ იყოთ სტუმრები ჩემ სარხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ტარო საჯარო გაშლა ასე თემაზე. კარგი და ცუდი ამბები, რა მოიჩქარის თქვენკენ? ერთი კვირის პროგნოზი. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. ამ სქემაზე, ესე იგი, ხუთ შეკითხვას დავსვავ და შესაბამისად სქემაზე იქნება განლაგებული ხუთი პოზიცია. და გაჩვენებთ ახლა ეს როგორ იქნება. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვის ინფორმაციასაც მოგაწვდით აი ახლა ტარო. პირველი შეკითხვა. როგორ ხედავთ თქვენ ტარო? მეორე. სიტუაცია, რომელსაც ეწინააღმდეგებით. ეწინააღმდეგებით, მაგრამ მაინც შემოდის, ხო? აი ესეთი. მესამე. სიტუაცია, რომელიც გიზიდავთ. ეს სიტუაცია, რომელსაც თქვენი ნებით უშვებთ თქვენ ცხოვრებაში. ეს გეწინააღმდეგებათ, ამას თქვენი ნებით უშვებთ თქვენ ცხოვრებაში. შემდეგ მეოთხე. ადამიანი, რომელსაც უყვარხართ. რას მოგიტანთ ეს ადამიანი? მეხუთე. ადამიანი, რომელსაც არ უყვარხართ. მისი ენერგია და ეს ადამიანიც რას მოგიტანთ თქვენ? და მეექვსე. როგორ ენერგოინფორმაციულ ველში იმყოფებით? თქვენი ენერგოინფორმაციული ველი. აი ესე გამოიყურება ჩვენი სქემა. და დავიწყოთ. პირველი, როგორ ხედავთ თქვენ ტარო ახლა? როგორ ხედავთ? ქალბატონი, რომელმაც არ იცის როგორ მოიქცეს. აქ ნაწილობრივ დაფარულია ინფორმაცია. ეს არის იდუმალი ქალი. მისი ფიქრები, მისი ზრახვები, ცოტა არ იყოს, თვითონაც არ იცის რა უნდა, ვერ გარკვეულა სიტუაციაში. ორი არჩევანის წინაშე დგას. ვერცერთზე ვერ გაუკეთებია არჩევანი. აქვს ინტუიცია, სხვათაშორის ინტუიცია აქვს და სწორედ მაგაშია საქმე. ესე იგი, ორი სიტუაციის წინაშე დგას. ორი სიტუაციის წინაშე. და ეხლა ვინც მისმენს, შეიძლება მას აინტერესებს ამ ორი სიტუაციიდან, რომელზე უნდა გააკეთოს არჩევანი. აბა ვნახოთ. სიტუაცია, რომელსაც ეწინააღმდეგება. ხო, სიტუაცია, რომელიც არ მოსწონს და ეწინააღმდეგება. აბა ვნახოთ. სიტუაცია, რომელიც არ მოსწონს და ეწინააღმდეგება. ვიღაცის ბედნიერება. ვიღაცის ბედნიერება არ ქსიამოვნებთ, არ მოგწონთ თქვენ აშკარად. რაღაცნაირად გინდათ, რომ ხელი შეუშალოთ. თქვენ ხართ ამ შემთხვევაში ის ადამიანი, რომელიც სხვას უშლის ხელს. გესმით? ესე იგი, როგორ ყველა ადამიანშია რაღაც აი ესეთი რაღაცა გრძნობა, რაღაცა პატივმოყვარეობა, შურის მაძიებლური, ნუ რა თქმა უნდა, სხვადასხვა დოზით, სხვადასხვა დოზით. აი ამ შემთხვევაში თქვენ ეს ფიქრები არ გასვენებთ. ვიღაცას გინდათ, რომ დაუნგრიოთ ცხოვრება. ვიღაცამ არ გინდა, რომ გაიხაროს. და აბა ვნახოთ. მესამე, სიტუაცია, რომელიც გიზიდავთ. სიტუაცია, რომელიც გიზიდავთ. სავარაუდოდ მამაკაცი. მამაკაცი, რომელთან ყოფნაც მოგწონთ, მასთან სიახლოვე მოგწონთ. მაგრამ ეხლა მე მაინტერესებს. მეოთხე, ადამიანი, რომელსაც უყვარხართ. კიდევ დაუბრუნდებით ამათ ჩვენ. ადამიანი, რომელსაც უყვარხართ.
ადამიანი, რომელსაც უყვარხართ, ვიღაცას უყვარხართ თქვენ ჩემო კარგო და აი ვერანაირად ვერ მოგიდგათ, იცით? რაღაცნაირად გზებს ეცებს, რაღაცა არ ვიცი, რანაირად მოგიდგეთ ეს ადამიანი, თქვენ გულთან არ მოდის ეს ადამიანი რა, მოკალი და არ მოდის თქვენს გულთან ეს ადამიანი, თქვენ გაინტერესებთ ეს. ამას უყარხართ თქვენ, მაგრამ თქვენ ეს არ მოგწონთ. ძალიან შორს არის თქვენგან. ძალიან შორს არის ეს ადამიანი თქვენგან. და ამას თვითონაც გრძნობთ და იტანჯება. ეხლა ეს ისეთი ინფორმაცია ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცაზე არა, ხო? აი თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ, ვიზედაც, ვისთვისაც მოდის ეხლა ეს ინფორმაცია, ვიზე ვსაუბრობ. ტარო რა ინფორმაციასაც მაწვდის და მეც ქვეცნობიერად, ესე იგი როგორ წავიკითხო, რანაირად წავიკითხო, თქვენ თვითონ მიხვდებით ეხლა ვიზედაც, ვისაც მიესადაგება ეს ინფორმაცია. მეხუთე, ადამიანი, რომელსაც არ უყვარხართ. ადამიანი, რომელსაც არ უყვარხართ. მისი ენერგია, რას მოგიტანთ ეს ადამიანი? ადამიანი, რომელსაც არ უყვარხართ, ჩემო კარგო. თქვენ ხომ არ გიყვართ ეს ვიღაცა, ვისაც გინდათ რომ დაუნგრიოთ მაგალითად ცხოვრება? ასე არ უყვარხართ ვიღაცას. სავარაუდოდ ეს არის ქალბატონი. და ისეთ რა არის? ისე არის რაღაცა, აი შეპყრობილი შურისძიების გრძნობით. და ძალიან სხვათაშორის ცუდი ენერგეტიკა მოდის მისგან. საშიშია, საშიშია თქვენთვის, მინდა გითხრათ. შეიძლება ახლოდან ვერაფერი ვერ დაგიშავოთ, მაგრამ მისი ენერგიები, მისი ენერგეტიკა და აი და დესტრუქციული ენერგია მოდის თქვენკენ, გესმით? შეიძლება ამან გაგიფუჭოთ თქვენ რაღაცა ბიოველი და რაღაც ესეთი პრობლემების წინაშე დადგეთ, აი ამ პიროვნებისგან. მეექვსე, ენერგოინფორმაციული ველი, რომელშიც თქვენ იმყოფებით. ენერგოინფორმაციული ველი. აქ არის ესეთი სიტუაცია, თქვენ სიფთხილით ცხოვრობთ, იმიტომ რომ იცით, რომ ასეთი სიტუაცია, რაღაცას, რაღაცა ნაბიჯებს დგამთ თქვენ ისეც, სადაც უნდა იყოთ ფრთხილად, გესმით? რომელიც არ უნდა გაიგონ ხვებმა. რაღაც აი ესეთ ნაბიჯებს დგავთ თქვენ. ბედავთ, რაღაც ძალიან გაბედული ნაბიჯია. და იცით რა არის? ვიღაცას აზარალებთ თითქოს აი ამ ნაბიჯებთ. ვიღაცამ რომ გაგიგოთ, ხო, ეს იქნება, ნუ თქვენთვის ცუდი. მას გულს ატკენთ და აი რაღაც აი ესეთი სიტუაცია, გესმით? აკეთებთ, მაგრამ თან გეშინიათ და თან ფრთხილად ხართ. აბა ნახოთ, აი ამ პიროვნების გრძნობები მაინტერესებს. ამ პიროვნების გრძნობები, რომელიც თქვენ ხიბლავთ, ესე იგი ეს რომელი იყო? ეს არის სიტუაცია, არა, ერთი წამით, სიტუაცია, რომელიც გიზიდავთ, ხო, აი ეს მესამე. სიტუაცია, რომელიც გიზიდავთ. აბა ნახოთ. ამისი გრძნობები თქვენს მიმართ. ამას ამისთვის თუ ხართ თქვენ მისაღები. თქვენთვის კი ამისაღები ეს, მაგრამ ამისთვისაც ხართ მისაღები? აბა ნახოთ. ამისთვისაც ხართ მისაღები, ჩემო კარგო. თქვენ ორივეს ერთად ხედავთ, ტარო. მე მგონი ხედავთ, ხო, შეყვარებულებს აი. თქვენ ორივეს ხედავთ, ტარო, მაგრამ თქვენ შორის არის რაღაცა ბარიერი. არის ბარიერი, რომელიც იცით რა არის? აი ძნელი გადასალახია, რაღაცა წინააღმდეგობაა თქვენ შორის. თუმცა სამყარო ნახეთ, სამყარო ხელს გიწყობთ თქვენ. აი რაღაცნაირი სიტუაცია. მოდით ნახოთ, აი ამ წყვილის ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა ნახოთ. აბა აი აქ ესეთი სიტუაციაა, რომ რომელიღაცისთვის ეს ურთიერთობა არის ჯილდო, საჩუქარი, მადლი, თუნდაც რაღაც კაი რაღაცა. თითქოს სამართლიანობა ესე ითხოვს, რომ აი რომელიღაცა პირი იყოს აი ამ ურთიერთობაში რაღაცა ბედნიერი. თითქოს აი
ერთმანეთისთვის საჩუქარი ხართ თქვენ იცით, ერთმანეთისთვის. ერთმანეთისთვის ხართ ბედნიერება. Და მოდით ვნახოთ ახლა აქ არის დაფარული ინფორმაცია და რას ფარავს ეს ინფორმაცია ამ ურთიერთობას როგორ ხედავს ტარო. ამ ურთიერთობას ხედავს ტარო ასეთნაირად. ორი ადამიანი, რომელიც დიდი დესტრუქციული ძალების ზეგავლენის ქვეშ არიან. დესტრუქციული ძალა ამ შემთხვევაში არის დიდი ლტოლვა. გესმით? დიდი ლტოლვა, რომელიც ეს მოიაზრება ხორციელი ლტოლვა, გესმით? რომ თქვენ უერთმანეთოთ ვერ ძლებთ. აი ესეთი სიტუაცია. რას მოგიტანთ ეს სიტუაცია? ხა ვიღაცას ენიშნება ეს ნამდვილად, იმიტომ რომ აი მე ძალიან მომწონს აი ესე პირდაპირ რომ გაჩვენებთ, იცით? აი ფაქტია ჩანს ესეთი ინფორმაცია. რას მოგიტანთ ეს ინფორმაცია? ეს ამბავი. Ну, ამ ამბავს მოაქვს თქვენთვის, ну, ბედნიერება. მატერიალური მიწიერი, როიტყვიან, აი ბედნიერება, სიამოვნება, კი ბატონო, მოაქვს. მოაქვს ნამდვილად კარგად გრძნობთ და ბედნიერად გრძნობთ თავს, მაგრამ რომ იცოდეთ, ეს არის დესტრუქციული ძალა. დესტრუქციული რას ნიშნავს? ესე იგი, თქვენ ამის ზეგავლენის ქვეშ იმყოფებით, ვერ აღწევთ თავს და რასაც ჩვენ ვერ ვაღწევთ თავს, ეს არის ყველაფერი დემონური. სადაც ჩვენ არ შეგვიძლია ლოგიკური დასკვნების გამოტანა, სადაც ჩვენ არ შეგვიძლია ძალიან ობიექტური დასკვნების გამოტანა, ეს თქვენია თუ არა. ხომ შეიძლება ეს სხვისი იყოს, სხვისი იყოს, გესმის? აი ეს თუნდაც მამაკაცი, თუნდაც ქალბატონი, ხო შეიძლება სხვისას ითვისებდეთ, მაგრამ არა ამისი გაფიქრებაც არ გინდათ, იმიტომ რომ თქვენ გინდათ ამ ურთიერთობაში ყოფნა და всё მორჩა, სხვა არაფერი არ გაინტერესებთ. თქვენ ბედნიერად ხართ ამ ურთიერთობაში. და რა შეიძლება აი ამას, რომელსაც უყარხართ თქვენ, თქვენ აი ამის გამო არ აქცევთ ყურადღებას, იმიტომ რომ თქვენ ხართ აი ამ დესტრუქციული ურთიერთობის, დესტრუქციული ძალების მსხვერპლი, ასე ვთქვათ, ორივე მოიაზრებით ამ დესტრუქციული ძალების მსხვერპლად. აი ესე ჩემო კარგო. აი ესე. ვნახოთ, აბა, ვინმე თუ ზარალდება ამ ურთიერთობით, აბა ვნახოთ. ძალიან საინტერესო ინფორმაცია მოდის. ვინმე თუ ზარალდება ამ ურთიერთობით, ვერა მოვიღე ეს არგანი. ვინმე თუ ზარალდება ამ ურთიერთობით. ოჯახი. ოჯახი, ბავშვი. რომელიღაცა არის დაოჯახებული ამ წყვილიდან, სავარაუდოდ მამაკაცი, იმიტომ რომ მის მხარეს ამოვიდა აი ეს. ოჯახი, ბავშვი. როგორ მოსწონს ტაროს თქვენი ეს საქციელი? თქვენ ხართ ეს. როგორ მოსწონს ტაროს თქვენი ეს საქციელი? თქვენი. იცით რა, თქვენ მსჯელობა გაქვთ ამაზე, თქვენიანებში, თქვენ ოჯახის წევრებთან. რაღაცას გარიგებენ თქვენი მშობლები თუ აი უფროსი ადამიანები, რომ რაღაც რჩევებს გაძლევენ. და მოდით ვნახოთ, აბა ზოგადად ტაროს როგორ მოსწონს ეს ურთიერთობა, ეს ურთიერთობა როგორ მოსწონს. Ну, ტარო გეუბნებათ თქვენ, რომ ეს იცით რა არის, შორს უნდა გაიხედოთ თქვენ და თქვენ დაინახავთ, რომ ეს არის უპერსპექტივო ურთიერთობა. ამას პერსპექტივა არ აქვს. Ну, სანამ ხართ ხართ ბედნიერად ამ ურთიერთობაში, მაგრამ როგორც ასეთი პერსპექტივა ამას არ აქვს. იმიტომ რომ აქ ჩანს ოცნების არგანი. როიტყვიან, თქვენ ოცნებობთ ამ პიროვნებასთან მუდმივ სამუდამოდ ცხოვრებას. ეს არის თქვენი ოცნება, მეტი სხვა არაფერი. აბა რას ფიქრობს დაოჯახება, თქვენთან დაოჯახებასთან დაკავშირებით რას ფიქრობს ეს პიროვნება? თქვენთან დაოჯახებასთან დაკავშირებით მე მგონი ხედავთ, რომ აქ ამოვიდა მთვარე და ამ კაცისთვის ეს ურთიერთობა სერიოზულად არ მოიაზრება. აი ადასტურებს აი ეს არგანი. ასე რომ გაითვალისწინეთ, ჩემო კარგო, ვიზედაც რეზონირდა, ესე იგი, რაც ვთქვი,
ეს ბატონი თუ ეს მამაკაცი არ მოიაზრებს თქვენთან ურთიერთობას სერიოზულად. Да, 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 куча ехла, чуен кидев, ак. Кидев рашели, бак, шеве кидхот. Каргит, эсеги, ай, ампировне базе ма интересепс ме, ми гэпт туара саболот. Ампировне баса, ба. Ампировне баз, ромасас ткэн гулит уғархарт. Перспектива акс туара раме маз, ткэн тан уртиотубис гагцелебис. Перспектива ту აქვს. Ампировნების, ცალკე ამპიროვნების ცხოვრება ამოვიდა. ეს პიროვნება კიდე ცალკე სხვას უყარს. Შეიძლება ეს მისი მეუღლეა, ან შეიძლება სხვა ქალბატონია, რომელსაც უნდა ამპიროვნებასთან ცხოვრება, მაგრამ ამას ზურგი აქვს შექცეული. ეს კიდე ძალიან დარდობს. ეს კიდე სხვა ქალი გამოჩნდა ამის ცხოვრებაში. Ამის ცხოვრებაში, რომელსაც თქვენ უყვარხართ. Ну, ხო ხედავთ რაღაცნაირად, არომ რაღაც ისეთი ინფორმაცია ამოიღო ვიღაცის ცხოვრებიდან. Და ნახოთ, ესე იგი, მე მაინტერესებს, აი ეს და თქვენ, აბა რა პერსპექტივა გაქვთ? რა პერსპექტივა გაქვთ, აბა ნახოთ. თქვენ ერთად ყოფნის პერსპექტივა. Ара, ак არ არის ესეთი პერსპექტივა, ჩემო კარგო. თქვენი მხრიდან ამაზე საუბარი არ არის. თქვენი მხრიდან დასრულებულია ეს ამბავი. Ара, არ არის. ეს სხვა კარტია, რაც არ მოიაზრება ერთად ყოფნასთან. Каргит, ესე იგი, ესეთი იყო ტაროს საჯარო გაშლა. Ჩვენ ვისაუბრეთ რა მოიჩქარის თქვენკენ. Карги да цуди амбеби. Ერთი კვირის პროგნოზი. Ხო და ამოვიდა აქ ესეთი ცხოვრება, ხო? Ай, რა მოიჩქარის, ხო? Რა მოიჩქარის? Карги да цуди амбеби, კი ბატონო. Карги да цуди амбеби. Карги амбеби რა მოიჩქარის? Аба ვნახოთ. Карги амбеби. Карги амბავი, ეს არის რვიანის კვერთხები, რომელიც არის გაჩერებული. Гачеребули рагаца беднийреба ту карги амбави ту рац არის, აი ეს არის гачеребули. Арц იქით მიდის და арц აქეთ. Ра перспектива აქვს, აბა ვნახოთ ამ карг амბავს, ანიკით ანაკეთ წასulis. Ицит нахи აქ ამოვიდა თითქოს დაოჯახების ტოლფასი, რაღაცა დიდი беднийреба. დაოჯახების აი საუბარი დაოჯახებაზე, რომელსაც აფუჭებს мамаკაცი. Мамакацис мхридан, ай эс даоджахების თემა წდება. Წერტილი ესმევა мамакацис мхридан. Თქვენს დაოჯახებაზეა საუბარი. Და ახლა ცუდი ამბები, აბა ნახოთ ცუდი ამბავი რა არის. ცუდი ამბავი. ცუდი ამბავი, ну ახლა აქ ჩანს ის, რომ თქვენი ნაბიჯები არის ძალიან წინ დაუხედავი, აი ნახეთ. წინ დაუხედავია თქვენი ნაბიჯები. მე მგონი ახლა ეს ისეთი ინფორმაცია, რომ ერთ კვირასაც კი ცდება. რაღაც კონკრეტული ადამიანის ცხოვრება ამოდის. ძალიან აი თქვენი არასწორი სულელური ნაბიჯები წინ დაუხედავი, ძალიან მიამიტი, წინ დაუხედავი ნაბიჯები მოგიტანთ აი ამას და ეს არის, რა იცით, განუხორციელებელი გეგმებით, განუხორციელებელი მიზნებით მოტანილი სევდა. რომ აი თქვენ გაქვთ დაგეგმილი ეს ან და აი კონკრეტულ ადამიანთან დაუშვათ დაგეგმილი გაქვთ რაღაცა აი ეს მიმართულება, რომ ის უნდა იყოს თქვენი და მოკლედ ეს ასე არ გამოდის, როგორც თქვენ გინდათ. Მე აქედან იმისი თქმა მინდა, რომ თქვენ არასწორი გზით მიდიხართ და სწორედ პრობლემებიც აქედან არის, რომ თქვენი არ არის ეს გზა თქვენი. გესმით? ცხოვრებამ შემოგთავაზათ აი ეს შაბლონი, მაგრამ ეს არ არის თქვენი. ამოირჩიეთ სხვა გზა და იმ გზით იარეთ. არ გეკუთნით, ჩემო კარგო ეს. Ну დაიტანჯავთ თავს. Ну კი ბატონო, დროებითი ურთიერთობა მიიღეთ ეს დროებითი ურთიერთობა თუ ეს ბედნიერებას განიჭებთ, მიიღეთ ეს, გაილამაზეთ ცხოვრება რაღაცა პერიოდი, მაგრამ არ არის თქვენი ეს ბედი, არ არის.
ჩემოკარგო. აქ ესეთი ინფორმაცია ამოვიდა. აი ჩემოკარგებო, აი ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი ტაროს საჯარო გაშლა. კონკრეტულ ადამიანებზე ალბათ რეზონირდებოდა. გამომეხმაურეთ. მომწერეთ თქვენი შეკითხვები. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწყაპეთ დალაიქებაზე. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო აი იმ აპლიკაციებში, რომელიც ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაციაში წერია ის აპლიკაციები, რომელიც გინდა დამოარჩიეთ და დამირეკეთ იქ. მოკლედ ასე, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და წარმატებული სიყვარულით სავსე აი ეს ახლო მომავლის ერთი კვირის ინფორმაციაზე ვისაუბრეთ, ხო? აი ეს ბედნიერი კვირა დღე, კვირა ყოფილიყოს. აი ეს შვიდი დღე ყოფილიყოს ბედნიერების მომტანი თქვენს ცხოვრებაში. მომავალ შეხვედრამდე.